ლელა მებურიშვილის რუბრიკის დრო დადგა ლონდონიდან გვერდება ხოლმე და ერთმანეთზე უკეთეს ადამიანებს გვაცნობს და ახალი წელი და ქართული ოჯახი ინგლისში რომელიც განსაკუთრებულად წინაპრების საქმეს აგრძელებენ სწორედ მათ ინიციატივაზე უნდა შევიდგოთ და მოვისმინოთ ლელასგან Rubrikas წარმოგიდგენთ Aversis ექსკლუზიური ბრენდი Kirinesi. Harmonia და ბალანსი თქვენი კანისთვის. Rubrikis სპონსორია ბუნებრივ მინერალებზე დამზადებული კანის მოვლის მსოფლიო ბრენდი Ahava. სამბობის ლონდონიდან როგორც წერდა ლონდონის ქუჩები მორთულია საშუალო და საფალტლად დღეს კი მეტყვისთვის არაჩვეულებრივი სიჯეტია ხუძერებული დღეს გადავწყვიტე გაგაცნოთ უსაყვარლესი ოჯახი ისინი უკვე დიდი ხანია ლონდონში ცხოვრობენ და თავისი წინაპრების პროფესიას ძალიან წარმატებით აგრძელებენ ახლა უკვე წამოყევით საახალწლო რამე ტრადიცია თუ გაქვს საშობაო საახალწლო ოჯახური ტრადიცია რომელსაც ყოველთვის მიყვევით დიდი ტრადიცია გვაქვს რაც ბავშვები გაჩნდნენ მაგის შემდეგ ყოველ წელს ყოველ ახალწელს ჩავდივართ საქართველოში ჩემ მშობლებთან ძალიან დიდი ოჯახი გვაქვს 22 ვართ პლუს 3 ძაღლი ეს გადაწყვეტს და ძალიან ბევრი ვართ და ყველა ერთად ანუ ტრადიციის მიხედვით ყველა ერთად 11 საათზე ხდებით ძალიან დიდ სუბრასთან 11-ზე დააკლება სადღაც 10 წუთი მე ვიღებთ ყველა საოჯახოებას ფოტოს ყველა ერთად. მე 11-12-ზე დააკლდება 5 წუთი ავდივართ უკვე ტერასაზე, საგურამოდან დიდი ხედი არის, სადაც ყველაფერი ჩანს და უყურებთ ერთად ფაიერვერკებს. როგორც კი დამთავრდება ფაიერვერკები, აი ყველა გიჟივით ჩამორბი, რამდენი ვარ და საჩუქრების გახსნა, არავის არ უნდა ძილი, ყველას უნდა ის ყველასთან 2-ზე მეტი საჩუქარი ხდება და არის ქაოსი, კივილი წივილი. აი ძალიან მაგარი ტრადიცია გვაქვს, და მე დაალაგებას უნდა ამ გახსნილი საჩუქრების. ამის მერე დაალაგებას კი. ბავშვებო, თავის ბაბუას ელოდებიან, ხო? ალბათ ელოდებით თავის ბაბუას. და რა უნდა გაჩუქოს ახლა? დავთხარი თავის ბაბუას, დაუწერე წერილი. ფული? აა! მიკროსკოპი. აჰა. და კიდე რამა? გრავიტაცი. რას უსურვებდით ჩვენს ქართულ მაყურებელს, რომლებიც ახლა გვიყურებენ და რა არის ჩვენგან გაგზავნილი ესეთი სურვილი თქვენი ოჯახისგან? ჩვენ დაიწყდა მეტად საუკეთესოს ბედნიერებას, რაც მთავარია მშვიდობას და რა ვიცი, წარმატებებს. შრომას დაუზარებელს, იმიტომ რომ გვჭირდება რომ რაღაცას მივახციოთ და ყველამ ჩვენ თვითონ თავი გავიტანოთ, რაც მთავარია ეგ. ბედნიერებას და ჯანმრთელობას. წარმატებულ 2024 წელს, მშვიდობას ყველა ოჯახში, არა მარტო საქართველოს, მთელ მსოფლიოს და რავი, ჩვენ მაყურებელს ჯანმრთელობას, ბედნიერებას და კარგად ხოლმე. ლასა აკაკათან ჩემი პაპალა ცეტილასა ჰაუ ჰაუ კორონო პრენჩემე ზოში დილდილასო ნუ მომპარავ არ გაკატან ჩემი პატარა ციცილასო აჩა ძალიან დიდი მადლობა რომ მოიცალეს და თქვენ დაკავებული გრაფიკის მიხედვით გამონახეთ რა და შემხვდით და მადლობა თქვენს ბავშვებო. ესეც დაკავებულები არიან, თქვა სამსახურში არიან ესაც ჩაფლულები. მოდი დავიწყოთ ესეთი შეკითხვით. სად გაიცანეთ ერთმანეთი და უკვე რამდენი ხანია რაც აქ ქართულში? როგორც ვიცით, ლონდონში შევხვდით ერთმანეთს პირველად. კი, ლონდონში შევხვდით ერთმანეთს. აქ 18 წელიწადია რაც მე აქ ვარ, 16 წელიწადია რაც შოთა არის აქ და სადღაც 2011-ში ალბათ ცხოვრობდით ესე ცალ-ცალკე. ჩვენ ისე სხვათა შორის ძალიან ახლოს ერთმანეთთან, მაგრამ ისე მოხდა რომ არასოდეს არ გადავეკვეთეთ ერთმანეთს. და სრულიად უნებლიეთ ჩემთან ჩემი მეგობარი იყო ჩამოსული, შოთასთან თავისი მამიდაშვილი იყო ჩამოსული და აღმოჩნდნენ რომ ისინი იცნობდნენ ერთმანეთს. შობა იყო და 2011 წელს და გინდა თუ არა ეკლესიაში წავიდეთო და ეს
მამიდაშულმა წაიყვანა, მე ჩემმა მეგობარმა წავიდეთ, ანუ ეკლესიაში შობის აღამაში ხდეთ და იქ დავინახეთ ერთმანეთს. მაგისმერე ერთად. ესე იგი თამამად შემიძლია ვთქვათ, რომ თქვენ პირველივე ნახვიდან დაინტერესდით და შეგიყვარდათ ერთმანეთი. რომ დავინახე მეთქი და რა კარგი გოგოთან მანამდე უფრო მოკლეთ მე მქონდა რა და მაშინ უნივერსიტეტში დავდიოდი და ეს უფრო არტისტულად გამოვიყურებდი, იმიტომ რომ არც მაინც არც სკოლარი სენჩენს მარტინი და მე კიდე პირიქით ეს მომეწონა, იმიტომ რომ ამაზად ეცვა ძალიან. თავიდანვე ვიცოდი, რომ სასწავლებლად მოვდიოდი და თან ზუსტად ტარგეტი მქონდა, რომელი უნივერსიტეტი მინდოდა. ეს არის სენჩენს მარტინი და მათ ჩავირიცხე, არცერთი სხვა უნივერსიტეტი არ მომინიშნავს. თავიდან აქ რო ჩამოვედი, მინდოდა რომ ფეხბურთი მეთამაშა. გეგმები მქონდა ჩემ თავზე და ნუ ფეხბურთი რო არ გამომივიდა, მე შემიჩნდა რა მარიტა რო ეს რო და კიდე თუ არა შენი ოჯახის ეს უნდა გააგრძელო ტრადიცია. როგორც ვიცი, ძალიან საინტერესო ისტორია გაქვს, საიდან მიხვედი შენს პროფესიამდე. ფეხსაცმლის დიზაინერი ხარ და ესე იგი შენი ბაბუა და შენი ბებია ორივე იყვნენ თქვენი პროფესიები იქიდან მოდის. ბაბუას და ბებიას პროფესიას აგრძელებს. დიდი ბაბუის და დიდი ბებიის. საწარი ისტორია. ძალიან პატარა ვიყავი ბაბუა ჩემი რომ ასწავლე და აზიაცკების შეკერვას რა, ცეკვის აზიაცკების შეკერვას და თან მიყვებოდა ისტორიებს, აი მამამისაც ჩემ დიდ ბაბუას ჰქონდა ქუთაისში ცეხი, ქარხანა რა, ფეხსაცმელების ქარხანა და 13 წლის იყო ბაბუა ჩემმა მამამისთან რო დაიწყო მუშაობა ეს ფეხსაცმელების შეკერვაზე და ეგეთ რაღაცეებზე და თან რომ ასწავლიდა კერვას და დიზაინს და ეგეთ რაღაცეებს თან მიყვებოდა მაგისტორიებს. და აი მაგან გადამაწყვეტია, ნუ ვიცოდი რა ფეხსაცმელები და თან მაინტერესებდა ძალიან რა. აი სტილი ყველაფერის, აი როგორ იცის ისი, აი ფეხსაცმელები იცის, თავისი გამოშვება, წელი, სახელი, რაც ქვია, ანუ ყველაფრის, აი ყველანაირი ფეხსაცმლისა. სხვათა შორის ორი რაღაც გამორჩა ბაბუა ჩემზე რო უყვებოდი ეს ქუთაისში ეხადაც მუშაობს, წითელ ხიდთან აქვს დუქანი. და 94 წლის არის. და დღემდე ყოველდღე მუშაობს. ხო, დღემდე ყოველდღე მუშაობს და მე ვიყავი 11 წლის პირველად ბოტასი ბაბუაჩემმა რო დამეხმარა ბოტასის გაკეთებაში, იმიტომ რომ ქუთაისში რო უყიდულობდი ამ ფეხსაცმლებს და იმგეს ბაზრობებზე დავდიოდით, ახლა ის ჰქონდა არც იყო ისეთი მაღაზიები და ძალიან ცუდი ფორმა კონდათ რა ფეხსაცმელებს და არ მომწონდა და მეთქი ბაბუა ჩემს უთხარი რომ რაღაცნაირად შევკეროთ ფეხსაცმელი თქო რა რომელიც მე მომეწონება თქო და 11 წელს ვიყავი რომ პირველად შევკერე. აი ესე ძალიან საინტერესო რომ ამას თავის მხრიდან ეგ ისტორია აქვს და ზუსტად იგივე მქონდა მე ჩემი მხრიდან, ჩემი დიდი ბებია იყო მქსოველი. ანუ სულ ქსოვდა და მაგან მასწავლა. 8 წლის ვიყავი, პირველი ჟაკეტი რომ მომაქსოვინა თვითონ მაგან. და ანუ ესე იგი მე ჩემი მხრიდან აი ეს ის მეოთხე ჯენერეიშენი, მეოთხე თაობა ვარ მქსოველის, ესე რომ ვთქვა და ეს არის მეოთხე თაობა შუმეიკა, ანუ ფეხსაცმლის. და ესე არ საიდან შევხვდით ერთმანეთს. ასევე მაინტერესებს როგორ მიხვედი შენ ხა წარმატებული კარიერა გაქვს. ბარბერი ყოველთვის ძალიან ცნობილი და წარმატებული ბრენდის დიზაინერი იყავი და ახლა უკვე ხარ მთავარი დიზაინერი, ძალიან ცნობილი ყოველთვის ნაცნობი მაღაზია. შეხოთაშორის რო დავამთავრე უნივერსიტეტი, არც ფლაი არ გამიკეთები არანაირ ბრენდზე რომ მემუშავა, პირდაპირ დავიწყეთ კიორის სტუდიო ჩვენ მე და მარიკამ და სამი თვის მერე ბარბერი დამიკავშირდა LinkedIn-ს. ეს ხოთაშორის LinkedIn-ი არის ძალიან კარგი თული, რომ აი შენი ნიჭი გამოაჩინო რა. და დამიკავშირდნენ და ძალიან დაგვაინტერესა შენმა პორტფოლიომო და თუ შეიძლება რომ ინტერვიუ გაიარო ჩვენთანო და ეგრე დავიწყე რა 6 თვიანი კონტრაქტი შემომთავაზეს 6 თვე მერე გადაიზარდა 4 წელი ვიმუშავე სულ ბარბერიში და აი ძალიან დიდი გამოცდილებაა ბარბერი აი რომ მუშაობ ეგეთ დიდ ფეშენ სახში რა ასე რომ ვთქვათ ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე მაქედან და მერე 4 წელს მერე ზუსტად ეგრევე რისი გამოჩნდა რა რისი დამიკავშირდა და მითხრეს რომ ასე და ასე მთავარი დიზაინერის პოზიცია გვაქო და ნუ რა თქმა უნდა ჩემი კარიერისთვის ეგ ძალიან დიდი წარმატება იქნებოდა და ძალიან დიდი წელს როგორც ასე no brainer იყო რომ გადავსულიყავი რისში და ახლა წელიწადნახევარია უკვე რისში მუშაობ როგორც ფეხსაცმელების მამაკაცების ფეხსაცმელების მთავარ დიზაინერად. თქვენ ორივეს გაქვთ ძალიან წარმატებული სტუდია.
ხო? აი მომიყევით როგორ შეიქმნა ეს სტუდიო და იმ კონკრეტულ ბრენდებზეც მომიყევით, ტოპ ბრენდებზე, რომელთანაც როგორც ვიცი, გაქვთ კოლაბორაციები. ესე გადაწყვეტეთ, რომ ჩვენი სტუდიო გაგვეხსნა. ანუ ძირითადად ეს არის ჩვენი მიზანი, რომ მე ჩვენი ბრენდი გქონდეს და ერთობლივი ძალებით ფეხსაცმელი დასაცმელი ერთად ვაკეთოთ, მაგრამ სანამ მაგას დავიწყებთ, ანუ მანამდე მაინც გინდა ინდუსტრიაში გამოცდილება, მარტო სწავლა არ არის საკმარისი რა. ძალიან ეხლა უკვე ამ ეტაპზე ცნობილ ბრენდებს, ცნობილ არტისტებს, კოლაბორაციებს ვაკეთებთ, უკეთებთ ნიმუშებს, ეს არის სამოსი ფეხსაცმელი თუ აქსესუარები, ჩანთები ასე შემდეგ და უკეთებთ არცაც ვაკეთებთ ხო, ანუ ქანდაკებები და ასე შემდეგ და ოღონდ ყაის ნაკეთ ნაქსოვი, არა ქვით და იმით, არა ნაქსოვი ყველაფერი, აი მისი ნიჭიც თქვა, ძალიან მაგარია. ესე იგი საქართველოში აგზავნით ხოლმე და საქართველოდან ჩამოდის ეს პროდუქცია, ხა? რაღაცა ნაწილი რაც შეგვიძლია საქართველოში ვაწარმოოთ, საქართველოში გავხსენით პატარა ქარხანა, ესე რომ თქვა, ყავს რამოდენიმე გოგო, 36 გოგო ამ წუთში ქალბატონი და ისინი გვეკეთებენ პროდუქციას ძალიან მაგარი ხარისხით, დიდი. მაგრამ თავიდან რო დავიწყეთ ძალიან ცოტა არტისტული მხარე გქონდა აღებული და არტფისებს ვაკეთებდით და ეგეთ რაღაცებს, უფრო ყაის ნახეთ ნაქსოვს და პირველი დიდი პროექტი, რამაც მე ფარერ უილიამსთან დაგვაკავშირა, იყო მირამიკატის და მისტერს ჰქონდათ collaboration-ი. იაპონელი არტისტი არის მისტერი და მირამიკატი არის ლებანიდან. და მაგათმა ერთად collaboration გააკეთეს და გთხოვეს, რომ ძალიან დიდი თავი ყაის ნახეთ გაგვეკეთებინა და ეს წავიღეთ პარიში, 5 დღე ვიმუშავეთ გადაბუმულად. დაბანაც ვერ მოასწარით, გავიკეცით პარიში პირდაპირ. აი საერთოდ პირდაპირ სტუდიოდან ჩავალაგეთ 5 ღამე ნათევი და წავედით პირდაპირ პარიში, მე ატარებელში ჩავხდით ესე, ანუ აი მაგიდაზე დავაძილი ვერეთ რა, ასე რომ მაგიდაზე გვეძინა, სადაც მუშაობდით იმაზე, რომ აი 2 საათი დავიძინო მაცადე აიგეთები ვიყავით. ეგრე წავედით პარიში და იქ ნახეთ მე ფარელი. მოკლედ ფარერს მოეწონა ძალიან ეს ჩვენი გაკეთებული თავი რა და თან მაგ დროს, ხო, თან მაგ დროს ფარელის ფეხსაცმელები იყო ახალი გამოსული და რა თქმა უნდა მე უნდა მცნობა იქ ფეხსაცმელი. დაინახა რომ მეცვა და მადლობა მომიხადა, რომ აი დიდი მადლობაო, რომ საპორტინგს გვიკეთებ და ჩემი ფეხსაცმელები გაცვიაო და ფარელმა მე გვითხრა ჩვენ, რომ აი ეს თუ შეგიძლიათ გააკეთოთ ტექნიკითო რა. და იმერე დიდი ვერსია, ანუ ეგ იყო, ესე იგი ფაქტობრივად 2 მეტრა იყო სიმაღლეში, სრულიად ნაქსოვი, ყველაფერი ტანსაცმელი, ყველაფერი ეცო სრულ ნაქსოვი. და მოკლედ გავაკეთეთ ეს, შემდეგ ნუ ისე მოეწოდოთ, რომ მე კიდე რამოდენიმე შეუკვეთეს და მე აუქციონზე გაიყიდა ეს დიდი სკულპტურები რა. ესე იგი საქართველოში ისეთი მაღალი ხარისხით კეთდება, რომ ესეთი ტოპ ბრენდები არიან კმაყოფილი თქვენთან კოლაბორაციით და კიდევ და კიდევ გიკვეთავენ. ფარელიდან წამოვიდა, მე ჰუბლოსთან გქონდა ეს კოლაბორაცია, გქონდა ბაკაღაც თან კოლაბორაცია, გქონდა ასევე იმას ქალერი ლაფაეტი მორთეთ მთლიანი ყველა 11 ფანჯარა იყო თუ არ ვცდები, მის გარეთა ვიტრინები ყველა ჩვენ მორჩა და შესასვლელში ჩვენი დიდი სკულპტურა იყო, ანუ ეს ქანდაკება იყო ჩვენი. მაგ დროს გააკეთე მირას სკულპტურა. მაგ დროს გააკეთე მირასი, კი. და აი ესე მე ეს კოლაბორაციები წამოვიდა და მაგის მე და კიდე ხავიერ კაბელასთან გავაკეთეთ კიდე კოლაბორაციას. ესპანელი არტისტი არის. აა, ბევრი. რო აი ვინმეს რო აინტერესებს და აი თუ იცით ვინმე რო ან ქსოვს ან ტყავზე მუშაობს ან რაღაცა ეგეთი და აი კი ჩვენ ესე გავაკეთეთ და ესე სულ სიტყვით გადაცემით მოდიან ჩვენთან. რა რჩევას მისცემდით ქართულ ახალგაზრდებს, ნიჭიერ ადამიანებს, რომლებიც ეხლა იწყებენ თავის კარიერას? ახალგაზრდებს, რომლებიც აპირებენ აი ამ კარიერას, თავის კარიერას, მნიშვნელობა არა აქვს რა კარიერას აირჩევენ, მნიშვნელობა არა აქვს, იქ დიზაინი, არტია, ბანკირობა არის თუ რაც არის სხვა ნებისმიერი სფერო. თავარი რაც არის, თუ ხარ მასში, იყავი ბოლომდე. თავიდან ბოლომდე ჩართე შენი გონება, ჩართე შენი ენერგია, იმიტომ რომ რაც არ უნდა დაისახო მისნად გამოგივა, ოღონდ შრომის გარეშე არაფერი. რუბრიკას წარმოგიდგენთ ავერსის ექსკლუზიური ბრენდი ქირინესი. ჰარმონია და ბალანსი თქვენი კანისთვის. რუბრიკის სპონსორია ბუნებრივ მინერალებზე დამზადებული კანის მოვლის მსოფლიო ბრენდი აჰავა.